როცა ცხოვრება მწარე დაგცნეს და გონია რომ ვერაფერს შეცვლი, როცა გონია რომ ყველაფერი შენს წინააღმდეგ გარ, როცა გინდა რომ დანევდე და თქვა არაფერი გამომდის, უნდა გახსოვდეს რომ შენ კარგავ დროს, თუ გინდა იყო ჩემპიონი, თუ გინდა რომ გაიმარჯვო, უნდა თქვა რომ ეს დღე შენია და უნდა დაიწყო ამისთვის ბრძოლა. არ არსებობს ადამიანი, რომელიც წარმატებულია და მის უკან უზრუნველი ცხოვრება. როცა შენ გინდა იყო ძლიერი, წარმატებული და შემდგარი ადამიანი, შენ უნდა იშრომო. შენ უნდა დაეცე იმისთვის, რომ ადგე და იყო იმაზე ძლიერი, ვიდრე იყავი გუშინ. და იმისთვის, რომ გახდე წარმატებული, მოგიწევს ბევრჯერ დაცემა, ამიტომ ნუ შეგეშინდება ამის. დამარცხება გარდაუვალია. დამარცხებელი ადამიანი არ არსებობს და პირიქით დამარცხება უფრო უნდა გაგაძლიეროს და უფრო დიდი სტიმული უნდა მოგცეს. როცა იმარჯვებ, უფრო ადვილად გეჩვენება ყველაფერი და შეიძლება შრომასაც უფრო მოუკლო და გეგონოს, რომ ვсё, მე უკვე შემიძლია და უკვე ადვილია. როცა მარცხდები, პირიქით უფრო დიდი აგრესია გეძლევა და უფრო მეც თხო შენ თავს და უფრო მეც შრომო. არის მომენტები, როცა პრობლემებია, ბევრი წინააღმდეგობაა და ფიქრობ, რომ შენ ამას ვეღარ შეძლებ და დანებება და ამ მიზანზე უარის თქმა უფრო ადვილია, ვიდრე გაგრძელო. ეს ის მომენტებია, როცა უნდა გადალახო და არასდროს არ უნდა თქვა შენს მიზანზე უარი.